ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ქალაქის მერი სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა და ქალაქში არსებულ პრობლემებზე მათი მოსაზრებები მოისმინა. ქალაქ ოზურგეთის მერმა ბეგლარ სიორიძემ რგვალი მაგიდის ფორმატში სამოქალაქო სექტორის და მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართა. შეხვედრის მიზანი ადგილობრივი პრობლემების იდენტიფიცირება, სამოქალაქო სექტორის მხრიდან რეკომენდაციების მიწოდება და ურთიერთთანამშრომლობის გზების დასახვა იყო. საზოგადოებრივი სექტორის წარმომადგენლები ქალაქის მერს არსებული პრობლემების შესახებ ესაუბრნენ გამოთქვეს თავისი მოსაზრებები რიგ საკითხებთან დაკავშირებით. მერმა მოისმინა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების ინიციატივები ქალაქში განსახორციელებელ რამდენიმე საკითხთან დაკავშირებით. ერთი რამ, რასაც საზოგადოებრივ ორგანიზაციებს გვაერთიანებს, არის იმისკენ ლტოლვა, რომ იყოს ადგილობრივი თვითმმართველობა გამჭვირვალე, ღია და მსგავსი ურთიერთობა და კომუნიკაცია ქონდეს საზოგადოებასთან და ამ კუთხით ბუნებრივია მისასალმებელია მსგავსი ფორმატის შეხვედრები, სადაც საჭირბოლოტო საკითხები იწევს წინ, განსაკუთრებით ქალაქის ტერიტორიაზე და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ პროდუქტიული იყო, იმიტომ რომ წინა პლანზე წამოვიდა ეს ხედვები და პრობლემები, რასაც საზოგადოებრივი ორგანიზაციის წარმომადგენლები ხედავენ აი ამ ქალაქში, ბევრ საკითხში ქალაქის მერი დაეთანხმა ამას, ბევრ საკითხში ბუნებრივია თავისი ხედვა და მოსაზრება გაგვაცნო, არგუმენტირებული და ვფიქრობ, რომ დამაკმაყოფილებელი იყო ყველა პასუხი იმისა, რა კითხვებიც წამოვიდა და რაც მთავარია ეს კომუნიკაცია, ორმხრივი კომუნიკაცია და განსაკუთრებით აქცენტი იმაზე, რომ პრობლემებზე გვესაუბრა, იყო ძალიან ეფექტური. მინდა გითხრათ, ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. დღეს ჩემი ინიციატივით შევხვდით არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ძალიან კმაყოფილი დავრჩით ყველანი, გამომდინარე იქედან, რომ ბევრი რაღაცა არ იყო ადამიანებისთვის ცნობილი, ამ ადამიანებისთვის ცნობილი, რასაც აკეთებდა და რასაც მომავალში გეგმავდა ქალაქის მერია. ბევრი საკითხი დაისვა ისეთი, რომელიც ჩემთვის და ქალაქის მერიისათვის ზოგადად არის მისაღები და გასათვალისწინებელი და დარწმუნებული ვარ, რომ თუ იქნება ხშირი ასეთი შეხვედრები, ჩვენ ერთად მივაღწევთ ძალიან ბევრ შეთანხმებას ისეთ საკითხებზე, რომელიც აუცილებლად წაადგება ჩვენს ქალაქს. მე მზადა ვარ ამისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანებიც გამოძებნიან დროს, რომ ჩვენი შეხვედრა მომავალში მოხდეს უფრო მეტი სიხშირით და ყველა ის საკითხი, რომელიც აწუხებს ამ მოქალაქეებს და აწუხებს ქალაქის მერს, ზოგადად ერთმანეთს ემთხვევა, ოღონდ შესაჯერებელია და ერთ აზრზე არის საჭირო, რომ ჩამოვყალიბდეთ და დარწმუნებული ვარ, ასედაც იქნება და მომავალში ასეთი შეხვედრები გაიმართება უფრო მეტად. შეხვედრა ქალაქ ოზურგეთის მერის ინიციატივით და ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ორგანიზებით გაიმართა.